Hello guys, მე ვარ Ionexi. დაგიბრუნდეთ კიდევ ახალი ვიდეოთი. ხო, დღეს როგორც ხედავთ ვითამაშებთ მორტისით, 1254 თასი მყავს კონკრეტულად. დღეს აი ამას ჩავრთავთ და ავიყვანთ ამ ბრაულერს 1300 თასს, არა, მოკლედ რამდენზეც ავიყვან, იმდენზე ავიყვან, დავაი. წავიდა 1 2 3. წავიდა პირდაპირ ახლა დრო აღარ გავფლანგოთ და გადავიდეთ უკვე ჩვენს პირველ მეჩზე. საკმაოდ კარგი კომბო ყავთ, დაინამაიკი, ფრენკი და აუ. ბოდიშით, დაინამაიკი, ფრენკი და ისა რა ქვია, კენჯი. ძალიან საინტერესოა, თუმცა რთული მოსაგებია. რა თქმა უნდა, ახლა კენჯის წინააღმდეგ განსაკუთრებით ძალიან რთული ბრაულერი, ანუ რაღაცნაირი ბრაულერია, ხო ხვდებით? ვახ. აი. მოკლედ პირველი თამაში მგონი წაგებული გვაქვს ძალიან კარგი კომბოს დამსახურებით, ოღონდ იმგენს ვყავთ კარგი კომბო. გაგვიტანეს მოკლედ აქ პირველი გოლი. მოკლედ ძალიან ბევრ მონტაჟს ვაკეთებ ამ. ძალიან ბევრ მონტაჟს ვაკეთებ ამ ვიდეოებზე საერთოდ და ჩემი თხოვნა იქნება გამოიწეროთ და დალაიქოთ ჩემი არხი. მე ამაში ვხარჯავ ძალიან დიდ დროს. სხვა საქმეებიც მაქვს, თუმცა მე ვაკეთებ იმას, რაც მიყვარს. დავაი. -7. თუმცა ანდერდოგი. მადლობა, მადლობა. გადავიდეთ უკვე ჩვენს მეორე მეჩზე. ბოდიშით ამისთვის ისევ გაჭედილი მარცვლში. მოკლედ დღეს აი და დღეს გადავიღებ, დღესაც გადავიღებ ვიდეოს, ანუ ორ ვიდეოს დავდებ დღეს. ეს იქნება, ეს არის მეორე ვიდეო უკვე, რიგით მეორე ვიდეო, რომელიც დაიდება მალე. მალე ჯერ უნდა გადავიღო და მერე დავდებ. მოდი გავანადგუროთ ეხლა. ეხლა ფრენკი დგომდა, მეთქვა, თუმცა იგით გამანადგურა, თუმცა მაინც მოვახერხეთ და გავიტანეთ გოლი. მოდი აქ ეხლა პირდაპირ აღარ დავკარგოთ დრო და შევიდეთ ესე. მოდი ტრიკშოტი. პირდაპირ დამიჭირა ბიჭო ემ ძმა. მოკლედ ძალიან რთული არის. და გეხვეწებით რომ დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, აი გთხოვთ. გთხოვთ, აი მეტს არაფერს გთხოვთ, უბრალოდ აი ტკ ტჭკ ტჭკ. აი დაალაიქეთ და გამოიწერეთ რა. ვერ გაიტანეს ამის დედამ. Family friendly content. ოკეი, მოკლედ გავაგრძელოთ თამაში. თუმცა მოკვლა აქ სტარნოვამ. სამწუხაროდ სტარნოვამ გაგვანადგურა. იქით გვანადგურებენ ბიჭო ვიღაცა ნუბები. არა, აქ ახლა არა, არა, შემთხვევით გავრაშე, შემთხვევით გავრაშე, არ მართლა შემთხვევით გავრაშე. აქ წესით მიდი რა გთხოვ, აუ, რა ძლიერია სტარნოვა. ძალიან ძლიერი ბრაულერია. მოდი აქ წავიდეთ, უცბად, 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 მომე პასი, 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 პასი. მოდი აქ გავანადგუროთ ეხლა ემზი. არა, რა გოლი ვერ გავიტანეთ, ძალიან ცუდი გავმა, აუ. აუ, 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 აუ. ეხლა family friendly content-ი მართლა არ იყოს და აუ, მიდი, მიდი, გთხოვ, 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 გთხოვ. ძალიან კარგი. არა, აბა რა. აბა რა. ვამოს, იმენა, აი მიყვარს ეს თამაში. პლუს 20-ო, პლუს 20. მოდი გავხსნათ ახლა ეს მარტივად, ესე, ო, 300 ბლინგი. ნელა იხსნება, ნელა იხსნება და დავაგდეთ. Power რომელი არის ეს? ხო, რამდენი რაღაცა power-ია, რა ვიცი ახლა მე მაგი. კიდე არა. ო, 20 ჯემი. ხო, ისე გავაკეთებდი თქვენთან ერთად იმას რა ქვია, box openings, თუმცა მადლობს არ მეცალა გადაღება და მალე ჩავრიცხე და უბრალოდ დავანებე, უკვე დავანებე თავი თამაშს, არა, არ დავანებებია, უფრო სწორად. მოკლედ ეგ, ანუ. ახალი პინი ვიშოვე, რომელიც აი ძალიან რეირი და ძალიან ლეჯენდა, ანუ იმენა ულტრა ლეჯენდარი, არა, შემანელა, შემანელა, შემანელა. მოკლედ ძალიან ვცდილობ, რომ მე რო რაღაცა სასწაული კონტენტი შემოგთავაზოთ. უკვე დავიწყებთ პრესტიჟ ორების ეპიზოდებს და ასევე ვაიმე როგორ მომკლეს აქ პრესტიჟ ორების და ასევე დავიწყებთ პრესტიჟ ერთების ვიდეოებს. ნუ ეხლა ჯერჯერობით ვერ ავიყვან, ეხლა პრესტიჟ ერთზე და პრესტიჟ ორზე ვერავის, თუმცა დროთა განმავლობაში ამას გავაკეთებ. თქვენ მაგაზე არ იდარდოთ. ვაიმე, აი გავიქეცი, ისა ხომ? არა, შევყონდი აქ. მაგრამ მაინც გავიდა. არა, ვერ გავიდა. აუ, აქ რატო შევყონდი? იმენა ძალიან შევყონდი აქ და მაგიტომაც ახლა უკვე ვეღარაფერი ვეღარ გავაკეთე. არ არსებობს, არ გავიდა, არ გავიდა შანსი არა, შანსი არა. ანუ რა გააკეთა ბიჭო, ანუ ძალიან ნერვებს მიშლია, ესე იგი დებილები რომ. აი რა გააკეთა ეხლა? აუ იმენა რეიფს აკეთებენ. აი მე და მეც რატომ ხდება ესე იგი დებილი და გამოტვინებული რენდომები? კაროჩე რა. ო, მოდი დავეხმაროთ ეხლა ამას. ოპ, ოპ, არა. ო, ედგარია რა, ედგარი რატო? დიოთ რა, ნაის. ნაის ბრო, ვიღაცა დაუნმა გავიტანა. დავიღალე, უკვე ძალიან დავიღალე, ანუ ძალიან ბევრს ვაგებ რა. და მართლა ნერვი, აი ახლა ამას მე რა უყო? ამას ახლა მე რა ჯანდაბა უნდა უყო? -14000. ნახე, 400-ზე ავიდე, ჩამოვედი უცბად. ძალიან რთული არ არის თამაში. ძალიან რთული არ არის თამაში, მაგრამ რა ვქნათ? თქვენ კიდე დაასაბსკრაიბეთ და გამოიწერეთ, ეს ახლა რა გახდა? ერთი დაჭერაა, ბიჭო, ანუ არა, ერთი დაჭერა, არა, ორი დაჭერაა. ანუ რა გახდა? ერთი და ორი დაჭერა. ანუ თქვენ მაგითი რას კარგავთ? გაფიცე, გაფიცე. თქვენ მაგითი აი მართლა რას კარგავთ უბრალოდ? აი რას კარგავთ თქვენ რო კომენტარში რაღაცა დაწეროთ, პლუს ამას დაასაბსკრაიბოთ ვიდეო და დალაიქოთ. აი რას კარგავთ ახლა თქვენ მაგით? ხო არაფერს არ კარგავთ, ამიტომ გააკეთეთ, გთხოვთ. ო, კარგი ქვესტი შესრულდა. მოდი მივახსნათ უცბად ეს. პატარა box opening-იც გამოგვივიდა. ნუ ახლა იძულებითი box opening-ი და ძალიან ნელა იხსნება. ეს რაღაც კარგს მიგანიშნებია, გული მართლა კარგს მისცემს, რაღაც ფაუერები არ არა. შელის star power-ი. Nice bro, very nice. შელი star power-ი რაც მინდა. ერთი ხო მაქვს? კარგი, წავიდა მოკლედ. დავიწყოთ ჩვენი რიგით, მგონი მეხუთე თუ მეექვსე თამაში, არ მახსოვს ზუსტად თუ მეოთხე. კარგი კომბო არის. ანუ ორივე მორტის გავს. ნუ ეს გავიდა რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, გავიდა. მოდი აქ შევეცდები ახლა ამის მოკლას, მაგრამ დავმარცხდები ამ ბრძოლაში. არა უშავს. აქ არა სტარნოვა გადაიქცა რაღაცა ბიდ გადაიქცა. Nice. Bro, very nice. სტარნოვა იყო და ბიდ გადაიქცა. Nice. აუ, გადი ძმა, ნერვებს რატო მიშლი? გადი. სტარნოვა, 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 არა სტარნოვა. აიღო დამახია, ამახია, ამახია. სტარნოვა ძალიან ძლიერი ბრაულერია, აი ძალიან ზედმეტად ძლიერი ბრაულერია. მოაცილე ეს ბურთი აქედან.. დავაი, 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 შეიდი, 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 არა მოკლეს, შეიდი. ო, დაერხათ. всё, брат. მოდი აქ. მოდი, მოკლათ უცბად ეხლა ეს. ვაიმე. აქ ძალიან კარგი კილი გავაკეთეთ, თუმცა არ არის. არა, რატო, რა, რატო, რა? ჩადით ბიჭო ქვევით, არ გამაგიჟოთ. ო, სუპერი დავასპავნე, რაც ძალიან კარგი არის. ეხლა წესი უნდა მოკლას. კარგია. მოდი ავიღოთ ისევ სტარნოვა. უცბად ჯუჯუოდ გადაიქცევა, ახლა მოკლავ მე და გოლია, მეორე გოლიც გავიდა. მოვიგეთ პლუს 20 000. 300 თასამდე მაინც უნდა ავიდე, 300 თასამდე. კიდე ნელა იხსნება თან ძალიან. მიდი, რამე კარგი. სტარ ფაუერი არა. <gasps> ვაიმე, ლეჯენდარი გაჯეტი, ბიჭო, ლეჯენდარი. ლეჯენდარი გაჯეტი კი არა და ლეჯენდარი სკინი. არ მაინც, ვაიმე, ბოდიში, ძალიან დიდი ბოდიში ამისთვის. კარგი, მოკლედ, ნახვამდის. დააჭირე შენი ნეკა, შუა თითი, საჩვენებელი თითი, ცერა თითი, subscribe-ის ღილაკს და დროებით.